მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, არო სარხის სტუმრებოთ, არო სარხის გამომწერებო, ჩვენ ვიმყოფებით ტაროს სარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო ასეთ თემაზე, მათთვის, ვინც ეხლა, ნუ რაღაცნაირად გაურკვევლად გრძნობს თავს, უფრო ცუდად. აბა ვნახოთ, ვნახოთ რა არის მიზეზი თქვენი ცუდად ყოფნის. ეს უფრო ფსიქოლოგიური მომენტია, რამდენადაც ავადმყოფობის უმრავლესობა არის ფსიქოსომატური. აბა ვნახოთ ერთი თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა. Როგორ ჩანს, აი ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ჩანს, როგორ გრძნობთ თავს და რა არის მიზეზი თქვენი ცუდად ყოფნის. დავიწყოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, ვისაც აინტერესებს ეს საკითხი. დავიწყოთ. Ოშო ძენ ტარო იშლება თქვენთვის, ანუ როგორ გხედავთ თქვენ ეხლა. Საინტერესოა, ხო? ვნახოთ, როგორ გხედავთ თქვენ ეხლა. Stresi, emoțiuri მდგომარეობა. Emoțiuri მდგომარეობა, დაძაბული ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ აი ესე არ მოხდეს, ნეტა ესე არ მოხდეს, რა იქნება, რომ ესე არ მოხდეს. Აი თქვენ ხართ აი აქ, ესეთი ძალიან გრძნობიარე, ძალიან სენსიტიური, ძალიან გამტარი ხართ ყველანაირი ემოციების, ყველანაირი ინფორმაციის. Თქვენთვის არ არსებობს ბარიერი, აი რაღაც ესე რომ ჩაკეტოთ კარები და არ შემოუშვათ, ხო? Არა, ყველაფერ ინფორმაციას უშვებთ თქვენს თავში, თქვენს გულში, თქვენს გონებაში. ასე არ შეიძლება შემოკარგებო. Უნდა მოახდინოთ დიფერენცირება ინფორმაციის და უშვათ შეხვდათ ადამიანი, რომელიც დაიწყებს წუწუნს თავის თავზე. Ну, მე ის მაწუხებს, ეს მაწუხებს, ეს წარმოგიდგენია, ეს დამემართა ის და ეს არის ენერგო ვამპირი. დაიმახსოვრეთ ასეთი ადამიანი, რომელიც დაიწყებს წუწუნს, ზუზუნს, ტირილს თქვენთან, იმ ადამიანს შეირდება მსმენელი და ესეთი ადამიანები არიან ენერგო ვამპირები. ასეთი ენერგო ვამპირები დღეში შეიძლება ძალიან ბევრი შეგხვდეს. შეიძლება ადამიანი არ შეგხვდეს, მაგრამ ტელევიზორს ჩავთავთ და იქიდან ისმის ინფორმაცია, რომელიც ასე ვთქვათ, წაიღებს ხოლმე ჩვენს ემოციებს. ესეც ენერგო ვამპირიზმია, გესმით? ამიტომ ერიდეთ ასეთი ინფორმაციების მოსმენას და ასეთი ადამიანების მოსმენას. Ეს ხართ თქვენ ადამიანი, რომელსაც ასე ვთქვათ, საზღვარი წაშლილი გაქვთ, ბარიერი არა გაქვთ, გესმით? აი ყველანაირი ინფორმაციას უშვებთ. Როგორ უძლებს გონება, როგორ უძლებს გული, მე არ ვიცი. Აქ ჩანს კიდევ თქვენი ფიქრები და თქვენი ემოციები თქვენს პირად საკითხებთან დაკავშირებით, თქვენს ბედნიერებასთან, თქვენს სიყვარულთან დაკავშირებით. აქაც ერთგვარი ენერგო ვამპირიზმი ჩანს თქვენი პარტნიორის მხრიდან, თუ ყავთ, რა თქმა უნდა, პარტნიორი. ეს პიროვნება თითქოს გაკვირდებათ, იცით? აი რას იზავთ, როგორ მოიქცევით, რაღაცას გეტყვით და გაკვირდებათ, აბა როგორ, რა რეაქცია ექნება ამას. მოკლედ, პიროვნება, რომელიც თქვენ ცხოვრებაშია და რომელიც თქვენ მიგაჩნიათ, რომ ეს არის სასიყვარულო პარტნიორი, მისგან ცოტა არ იყოს რაღაც ისეთი ორსახოვნება ჩანს. კარგად არ იცნობთ ჯერ კიდევ ამ პიროვნებას, მას როგორც მედალს აქვს ორი მხარე, წაღმა და უკუღმა, ისეა ეს პიროვნებაც. ამიტომ ნუაჩქარდებით, დააკვირდით, ისიც ხომ გაკვირდებათ, თქვენც დააკვირდით, ხო? თქვენც დააკვირდით, იყავით ისეთი ჭკვიანი ბრჭყალებში, ჭკვიანი ეშმაკი, ხო? აი ესეთნაირად შემოკარგებო. ძალიან გულუბრყვილო ნუ იქნებით, ძალიან მიმდობი ნუ იქნებით. Ეხლა შევხედოთ ჩვენ თქვენი ჯანმრთელობა. თუ ასეთი რამე პრობლემა გაქვთ, ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა. Თქვენი ჯანმრთელობა როგორ ჩანს? Სხვათაშორის, თქვენი ჯანმრთელობა ეხლა ისე ჩანს, რომ ცოტა არ იყოს თქვენი ბიოველი არის დაბინძურებული და დამძიმებული თქვენი ფიქრებით, ნეგატიური ფიქრებით. აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. ვისაც შემთან ქონია გასაუბრება პერსონალურზე, მათთვის მე მისწავლებია ისეთი რაღაც, ისეთი ხერხი. იქონიეთ დღიური 48 ფურცლიანი თუ 12 ფურცლიანი და ჩაწერეთ მასში აქეთკენ პოზიტიური ფიქრები, აგეთ ნეგატიური ფიქრები. Რომელ საათზე, რომელი ფიქრი მოვიდა თქვენს გონებაში და რომელზე ფიქრობდით და რამდენი ხანი ფიქრობდით. ჩაწერეთ. Ანუ უნდა გააკონტროლოთ თქვენი ფიქრები, გესმით, ხო?
გააკონტროლეთ როგორც პოზიტიური ფიქრები, ასევე ნეგატიური ფიქრები. აქეთ პოზიტიური ფიქრები, აქეთ ნეგატიური ფიქრები. დღის ბოლოს და წოლის წინ გადახედეთ. Რომელ ფიქრზე რამდენი ხანი ფიქრობდით, რამდენი დრო დაუთმეთ და საერთოდ რა საკითხია ეს, წარსულს ეკუთვნის თუ მომავალს ეკუთვნის, ხო? Და რამდენად იყო საჭირო ამდენი ხნის დათმობა და ასე შემდეგ. Თქვენ გაოცდებით, რომ ნეგატიური ფიქრები ბევრად უფრო აღემატება პოზიტიურ ფიქრებს. გესმით? Ნეგატიური ფიქრები ერთ მთლიანობაში ძალიან დიდ ენერგიას გვართმევს. Ძალიან დიდ სასარგებლო ენერგიას. Ეს ენერგია არის ღვთისმადლი, კოსმიური ენერგია, რომელიც ჩვენში მოდის და არ არის გათვალისწინებული ნეგატიური აზრებისთვის. ეს ენერგია არის გათვალისწინებული სიკეთის კეთებისთვის, სასიკეთო საქმეების კეთებისთვის, სიყვარულისთვის, მიტევებისთვის, სითბოსთვის, მეგობრობისთვის და ყველა კარგი ადამიანური თვისებისთვის და არა ღვარძლისთვის, აგრესიისთვის, შურისთვის, მტრობისთვის და ასე შემდეგ. Აკონტროლეთ თქვენი ფიქრები. Აი აქ ჩანხართ თქვენ ადამიანი, რომელსაც რაღაც გარკვეული გამოცდილებები აქვს, საკმაოდ ნეგატიური და მთლიანად წითლად არის, ხო, წითელი გავარვარებული რაღაცა ესეთი. ეს არის პირველი ენერგეტიკული არხის ფერი, მულადჰარა. Ეზოთერიკაში პირველ ენერგეტიკულ არხს ქვია მულადჰარა. ეს არის ცხოვრებისეული გამოცდილებები და იცით, რამაც კვალი დატოვა თქვენს ემოციებზე, თქვენს აზროვნებაზე, თქვენს გონებაზე, თქვენს გრძნობებზე. თქვენ გაქვთ დაგროვილი აი ეს ფიქრები, ეს აზრები და საკმაოდ დამძიმებული ხართ. Და რაღა გასაკვირია, რომ თქვენ ცუდად გრძნობთ თავს. Რაღა გასაკვირია. სხვათაშორის თქვენი ასეთი ემოციური მდგომარეობა თქვენს წინსვლაზედაც მოქმედებს. კუსნაბიჯით შენელებულია თქვენი წარმატება, თქვენი წინსვლა შენელებულია. მართალია მიდიხართ კი როგორ არა ერთი მიმართულებით, მაგრამ ძიმეთ. Ძიმეთ შეფერხებებით. მოგესმით? აი ესე. თქვენ თუ გაინთავისუფლებთ თავს ამ ფიქრებისგან, აი ამ წველი ფიქრებისგან, ბევრად უფრო მსუბუქად იგრძნობთ თავს, ბევრად უფრო ჯამრთელად იგრძნობთ თავს. აღარ გექნებათ ჰიპერტონია, აღარ გექნებათ გულის ციმციმი, აღარ გექნებათ დაღლილობის შეგრძნება. გაიღიმეთ, სულ მაგას გეუბნებით, გაიღიმეთ. აქ ჩანს კიდევ გაცნობიერებულობა, დადგება დრო, მე არ ვიცი ხლამ ჩემი საუბრის მერე, თუ თქვენ მიხვალთ იმ დასკვნამდე, რომ გააცნობიერებთ თქვენ ამ სიტუაციას, რა სიტუაციაშიც იმყოფებით, რომ აი ის სიტუაციები, რაზედაც თქვენამდე ხას ფიქრობთ საათობით და ზოგჯერ დღეებით ფიქრობთ, არ არის საფიქრალი. რაც უნდა გაუშვათ წარსულში, უნდა გაუშვათ და არ უნდა გაყვეთ უკან. როგორც ამოსაღები კბილი, რომ უნდა მოიშორო, აი ისე უნდა მოიშოროთ აი ეს ფიქრები. გესმით? რაც იყო წარსულში, იმან მოკლა თავისი თავი, დასრულდა ის პროცესი. და გააგრძელეთ გზა წინ, ადამიანებო, გააგრძელეთ. გრძელდება ცხოვრება. თქვენ კი წარსულისკენ იყურებით აუცილებლად, უნდა გაშიფროთ გონებაში, კიდე უნდა გათასნაირად უნდა გაანალიზოთ თითოეული მომხდარი. აღარ არის საჭირო, ბატონო. აღარ არის საჭირო, მოხდა უკვე ეს მოვლენები და დასრულდა. მოგცათ თქვენ რაღაცა გარკვეული გამოცდილება და ეხლა ამ გამოცდილებით გააგრძელეთ გზა. მოდით ნახოთ ეხლა თქვენი მომავალი. თქვენი მომავალი და როგორ იგრძნობთ თავს. ნახოთ. როგორ იგრძნობთ თავს ამ გამოცდილებების ფონზე. როგორ იგრძნობთ თავს. ნახოთ, ჩემოკარგებო. აი, ასე იგრძნობთ თავს, ღმერთივით, გამართული წელში, გამარჯვებული. ნახეთ, პირველ წყარო ამოვიდა, ენერგიები მოდის უკვე. ენერგია, მე არ ვიცი, ესე იგი, მე მგონი ჩემი რჩევა გაჭრის. მე მგონი, მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ იმდენად დაგრუზული ხართ თქვენ ეხლა ამ ეტაპზე და წარსულში, ხო? რომ ვიღაცის რჩევით, შეიძლება ფსიქოლოგიც დაგჭირდეთ, შეიძლება რაღაცა დასამშვიდებელი, მაგრამ აშკარად გადაყრილია ეს ღრუბლები, ეს ფიქრები, ხო? გადაყრილია და მოწმენდილია თქვენი, როგორც მოიწმინდება ხოლმეცა, აი ესე არის გაწმენდილი თქვენი გონება და ნახეთ ჩანს
პირველ წყარო, ანუ გასუფთავებული საწყისი ენერგია, ეს არის სამყაროს მიერი მადლი, ღვთისა, რომელსაც ვიდახეთ კოსმიურ ენერგიას, ჩანს ის. Გესმით? Აი ეს ენერგია ასუფთავებს თქვენს გონებას, თქვენს გულს, თქვენს სულს, ეს ყველაფერი. Ნახეთ, ჩანს კიდევ ამასთან ერთად თქვენ უკვე გათამამებული ხართ. Რა თქმა უნდა, ბუნებრივია, როცა გაძლიერებული ხარ და როცა ენერგიულად გრძნობ თავს, ის უკვე მეამბოხეა, ხო? რაღაც გაგლიჯა, უკვე ნახეთ, აი, მეამბოხე. აქ ჩანს ბორკილები, გატეხილი, გაგლეჯილი, ჯაჭვები და ადამიანი, რომელიც უკვე თავისუფლად ენერგიულად გრძნობს თავს. Რომ თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი, რომ თქვენთვის აღარ არსებობს ის ნეგატიური ფიქრები, რომელიც ასე გართმევდათ ენერგიას. Da, ჩანს თქვენი სვლა. Da, თქვენ სხვათაშორის ამ ყველაფერზე ჩანხართ დაფიქრებული, მდუმარედ გაანალიზეთ ეს ყველაფერი და წარსულში უშვებთ. Წარსული, რომელიც წარსული სიმბოლო არის ტაროში თვარე. Თვარე, თქვენ უშვებთ წარსულში აი ამ რაღაცა წარსულის მოგონებებს. Ეს ძალიან კარგია, ძალიან კარგი. ჩვევათ უნდა გადააქციოთ თქვენი საკითხი, რომ რაც ხდება წარსულში, აღარ იფიქროთ ეხლა, აწმყოში. Და მოდით ნახოთ თქვენი წარმატება სამომავლოდ. თქვენი წარმატება და თქვენი წინსვლა როგორ ჩანს ახლო მომავალში ნახოთ. Ანუ საუბრობთ რაზე? თქვენი ჯანმრთელობა. Ხო, იგი ცელნ კარგი რაღაცებია, მოდი ძალიან. Uf. Ისევ მეამბოხე ადამიანი ამოვიდა, აი ამ 78 კარტიან ტაროში ამოვიდა, ისევ იგივე მიმანიშნებს, რომ თქვენ დადგება დრო, ეს შეიძლება იყოს ორ დღეში, შეიძლება იყოს ერთ კვირაში, მაგრამ აი ეს თქვენი მდგომარეობა აუცილებლად დადგება და მოვა. Აქ ჩანხართ განთავისუფლებული თქვენი წარსულის ფიქრებისგან, ამ პრობლემებისგან, რა პრობლემებში ცხართ და აი ეს მაჯლა ჯუნასავით რომ გააწევთ ეს თქვენი ფიქრები, აი ეს არის. Და ნახეთ როგორ ჩანხართ სამყაროსთან დაახლოებული. ეს არის ღვთისმადლი, ღვთისმადლი რომელიც მოდის თქვენზე. სურვილების ასრულება, გაძლიერება, ბედნიერება, ყველა მიმართულებით, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, რა ვიცი, პირადული, ჯანმრთელობა, ყველაფერი. Და ნახეთ, ჰარმონიაში მყოფი ადამიანი ჩანს, რა კარგია. Რა კარგია, ადამიანი, რომელიც თავის გამოცდილებებს იყენებს და ხდება მისი ჰარმონიზირება. ჭკვიანურად იყენებს თქვენ ამ გამოცდილებებს. განაკიარ ეძიებით კიდევ წარსულში, აი რა მოხდა, იმანდა ეს გაგიკეთა და ამან ეს გაგიკეთა და რატომ გამიკეთა და ის ცუდი და გადაეხადო სამაგიერო და არ ვარგა ესეთი რაღაცა. დაეხსენით, შემოკარგო ამ ვერაგ ადამიანებს, რომლებმაც ცუდი გაგიკეთეს, მაგრამ სინამდვილეში სიკეთე გაგიკეთათ, იმიტომ რომ თქვენ, რომელსაც არ ქონდათ გამოცდილება და რომელიც მოტყუდით, ეხლა უკვე გაძლიერებული ხართ. Მადლობა ამ ადამიანებს, რატომაც არა, მადლობა მათ, სათითაოდ ყველას მადლობა. სამყარომ ჩვენ ეს ადამიანები გამოგვიგზავნა იმისათვის, რომ ჩვენ მენტალურად გავიზარდოთ, გავძლიერდეთ. Და სწორი ნაბიჯები გადავდგათ. Რა ჯობია ამას? გადასარევია. აი აქ ჩანხართ თქვენ დაფიქრებული ჰარმონიაში სამყაროსთან და უზარმაზარი წარმატების ნაკადი მოდის თქვენზე. Თუ იყო ერთი პერიოდი, რაღაცა ესეთი ჩაძირვის პერიოდი და იმ ჩაძირვის პერიოდში მოდიოდა ცუდი ფიქრები, იმიტომ რომ გეფიქრებოდათ რაღაცა ვერაგ ადამიანებზე, რომლებიც შემოიჭრნენ თქვენ ცხოვრებაში, ეხლა უკვე ეს წარსულშია გაშვებული და თქვენ ხართ ჰარმონიაში სამყაროსთან. აი ესეთი მდგომარეობა ჩანს სამომავლოდ თქვენთვის. აქ შედგა პროგრამა სათქვენოდ. არკანები ამოვიღეთ თქვენს თვალწინ, არაფერი არ დამიპროგრამებია. ვიდეო აიტვირთება დაუმონტაჟებლად რედაქტირების გარეშე, აი როგორც იყო თავიდან ბოლომდე, აი ისე. შეგიძლია დასკრინოთ, შეინახოთ აი ეს სამი არკანი. ეს არის თქვენი გზამკვლევი სამომავლოდ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა და ბედნიერება და კარგად ყოფნა. ღვთისმადლი თქვენ.
დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ. თითოეული თქვენი მოწონება უმნიშვნელოვანესია ჩემთვის, როგორც სამოტივაციო თქვენთვის. Taroistvis da taros arxis zarmateba ganvitarebistvis. Aset informatsiashi autsilebot unda gamokhatot moçoneba. Zogs finansurat unda ro gamokhatot zogs da laikeba sheuzlia mkholot. Zalyan karki. Titeuli tkveni laiki moçoneba anu kho, a iseti nishani romelits aris videos kvemot nakhet. Kho, ai amaze moçoneba. Es ari moçoneba. Moklet didi mishnoloba aks tkens titeul moçonebas. Ჩვენთვის, ჩემთვისაც და თქვენთვისაც და ტაროსთვისაც, როგორც მადლიერების გამოხატვა. ვისაც პერსონალურად ტაროს გაშლა მოგესურება, შეგიძლია დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დაუთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Შეგახსენებ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577383. ვიმეორებ 599577383. Დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, ღვთისშეწევნა და სულ წარმატებულ გზაზე გევლოთ. Მომავალ შეხვედრამდე.